14 იანვარს ქართული თეატრის დღე აღინიშნება. თარიღს ბათუმში მოქმედი თეატრები განსაკუთრებულად არ შეხვდებიან. ილია ჭავჭავაძის სახელობის დრამატული თეატრი რეაბილიტაციის დაწყების სამზადისშია და ძირითადად დეკორაციების დასაწყობებითაა დაკავებული. შემოქმედებითი მიმართულებით კი პარალელურ რეჟიმში მუშაობენ ორ სპექტაკლზე, რომელსაც შემოდგომისთვის ითამაშებენ, რის შემდეგაც თეატრი ორი წლით დაიხურება. თეატრის დღეს ვერც ამჯერად შეხვდა საკუთარ დარბაზში ბათუმის თოჯინებისა და მოზარდ მაყურებელთა თეატრი, თუმცა დასმა მთავარი თარიღი სპექტაკლით მაინც აღნიშნა. წარმოდგენით მათ პატარა მაყურებლებს ახალი წელი კიდევ ერთხელ მიულოცეს. როგორი იყო გასული წელი ბათუმში მოქმედი თეატრებისათვის და როგორ აფასებენ ბოლო სეზონს თეატრალები, დღეს მთავარ გამოშვებაში გიამბობთ. მიულოცავ ყველა ხელოვან ადამიანს, ვისაც იმ ადამიანებსაც, ვისაც უყვარს ქართული თეატრი. და მეორე ძალიან სასიხარულო ფაქტი, რომ დღეს ჩვენ ვითამაშეთ ეს საახალწლო სპექტაკლი ფიფქია საოცარი თავგადასავალი ქართულ თეატრთან დაკავშირებით და ჩვენ ამით მიულოცეთ შობა ახალი წელი, ძველი ახალი წელი, ახალი წელი და მინდა ვუსურვო ყველა ბავშვს, ყველა ადამიანს, რომ იყვნენ ჯანმრთელები, ბედნიერები და გახარებულები. ამ წუთას ჩვენ რა თქმა უნდა მუშაობთ, უკვე სამაგიდო მუშაობა მორჩენილია, სცენაზეა გადასული ორი სპექტაკლი, რომელიც შემოდგომამდე აუცილებლად გამოვა, ეს გახლავთ სადა სიხარულიძე დგამს სალომეას და დავით მაცხოვნაშვილი დგამს ზღაპარს და ესენი აუცილებლად შემოდგომამდე უნდა გამოვიდეს. სამზადისს რაც შეეხება, ჩვენ ვართ აქტიურ, ესე ვთქვათ, ანუ კაპიტალური რემონტისთვის ვემზადებით, ესეც შემოდგომისთვის არის დაგეგმილი და ეხლა მიმდინარეობს აი ამ დეკორაციების დასაწყობება, ინვენტარის და ასე შემდეგ. მოკლედ სამზადისი კაპიტალური რემონტისთვის.